მეგობრებო, გულწრფელად რომ გითხრათ, მე მთლიანად შოკში ვიყავი იმ თავარი ბრძოლით, რაც ვნახე. გულდაწყვეტილი, თითქოს რაღაც შავი ხდებოდა შიგნით. ისეთი ემოცია მქონდა, თითქოს ყველაფერი უნდა დამენგრია ჩემს გარშემო. მაგრამ რომ დაოფიქრდი და ხელახლა უყურე იმ ბრძოლას, უნდა ვთქვა, ალბათ ეს იყო ყველაზე კარგი შედეგი, რაც შეიძლებოდა ვქონოდა. იმიტომ რომ ახლა აშკარად გზა იხსნა რემატჩისკენ, რომელიც ბევრად უფრო საინტერესო იქნება, ვიდრე პირველი შეხვედრა. სწორად უნდა ითქვას, თავიდანვე მეგონა რომ ეს ბრძოლა საინტერესო იქნებოდა. მართალია, ჩემი ანალიზის ვიდეო YouTube-ზე დაბლოკე სასაკობრივი შეზღუდვის გამო, მაგრამ აზრი მკაფიო იყო. ამ მომენტისთვის ყველაზე საინტერესო მეტოქე ტომ მასპინალისთვის იყო სწორად სირილ განი. სხვა ბრძოლები უბრალოდ ვერ იწვევდა იმ ინტელექტუალურ დაძაბულობას, რაც ამ ორ შორის შეიძლებოდა ყოფილიყო. ალბათ ზოგი იტყვის, კი, მაგრამ ჯეილტონ ალმეიდაც ხომ საინტერესო იქნებოდა, იქნებ მის ტეიქდაუნ დაცვას გამოცდიდა ტომი? შეიძლება, მაგრამ რეალობა სხვაა. დღეს MMA-ში ბევრი ფანი ვერ იგებს სტილისტურ დაპირისპირებებს. ისინი მხოლოდ ზედაპირულად უყურებენ ბრძოლებს. ახა, სირილ განი ჯონსმა სწრაფად დასცა. ვოლკოვთანაც გაუჭირდა. მაშასადამე ტომასპინალი მას გადაატრიალებს. მაგრამ ყველაფერი ასე მარტივად არ არის. სწორად რომ გაიგო, უნდა გახსოვდეს. ალექსანდრ ვოლკოვმა ორი ბრძოლას შორის სერიოზული ცვლილებები შეიტანა. მან თავიდან ისწავლა, როგორ შეემცირებინა განის მოძრაობითი უპირატესობა და როგორ შეეზღუდა ის სივრცე, სადაც სირილი თავისუფლად მოძრაობდა. მაგრამ რაც არ უნდა ეცადა, ვოლკოვს ტომასპინართან შანსი არ ჰქონდა. მას არ გააჩნია ის ფეხის მოძრაობა, ის დინამიკა, რომელიც აუცილებელია ტომის დარტყმებისგან თავის დასაცავად. როცა შენ სუსტად მოძრაობ, ტომასპინალი გაგანადგურებს, იმიტომ რომ ის ზედმეტად სწრაფია და ზედმეტად ძლიერი 4-აუნციან ხელთათმანებში. აი, სწორედ აქ ჩნდება მთავარი განსხვავება. სირილ განი კი სხვა ტიპის მებრძოლია. ბევრს გონია, რომ ტომი მას უბრალოდ დააგდებდა და ბადეზე მოამთავრებდა, მაგრამ საქმე ასე მარტივად არ არის. დიახ, ასპინალი უკეთესი გრაპლერია, ბავშვობიდან ჯიუ-ჯიტსუს ვარჯიშობს, მაგრამ სირილ განი ფენომენალური ათლეტია. ალბათ ყველაზე ტალანტიანი მძიმე წონის მებრძოლი, რაც ოდესმე გვინახავს. ნუ დაგავიწყდეთ, რომ მან 22 წლის ასაკამდე საერთოდ არ იწოდა საბრძოლო სპორტი და მხოლოდ მაშინ დაიწყო მოითაის ვარჯიში და ამ მოკლე დროში გახდა ერთ-ერთი ყველაზე ტექნიკური დარტყმების ოსტატი. ჯონ ჯონსთან ბრძოლის შემდეგ თვითონ თქვა, ვერ ვიჯერებ, რომ ვინმე მასე შემძრვა, მივხვდი, რომ პრობლემა მაქვს და უნდა ვუმუშაო მასზე. და როგორც ჩანს, იმუშავაც კიდეც. შემდეგი წლების განმავლობაში მასზე ვეღარავინ მოახდინა სერიოზული ზეწოლა ბადეზე. ტეიქდაუნისგან დაცვა, რასაც ის დღეს აჩვენებს, საკმაოდ მაღალი დონისაა. მუშეგეშლება სირილს რომ ზოგჯერ აგდებენ, ეს ნიშნავს, რომ ცუდი დაცვა აქვს. უბრალოდ მისი დარტყმების სტილი იწვევს ასეთ პოზიციებს. მაგალითად, როცა ჯონ ჯონსმა დაიჭირა, სირილმა ზედმეტად გადახარა სხეული წინ, მარჯვენა დარტყმისას ზურგი მიუტრიალა და სწორედ ამ დროს მოიქცია ჯონსმა ბოდილოგში. იგივე შეცდომა დაუშვა ვოლკოვთან. როცა ტეპს წინა დარტყმას ფეხით იყენებდა, დროულად ვერ ახერხებდა პოზიციის აღდგენას და სწორედ ამ დროს იჭერდნენ ის. მაგრამ ამ ბრძოლაში ტომთან ყველაფერი სხვანაირი იყო. სირილი აქ ბევრად ფრთხილი იყო, უფრო მომზადებული. არც ტეპს იყენებდა ისე ხშირად, თითქოს მიზანმიმართულად ერიდებოდა იმ შეცდომას, რაც ვოლკოვთან დაუჯდა ძვირად. როცა ტომი ცდილობდა დაეჭირა ის ფეხის დარტყმა და დაეგდო, გამოდიოდა, რომ კუთხე უკვე ძალიან დაბალი იყო და შესაბამისად შანსი აღარ ჰქონდა. ტექნიკურად რომ შევაფასოთ, სირილ განმა ამ ბრძოლაში აჩვენა, რომ მისი ტეიქდაუნის დაცვა უკვე სრულიად სხვა დონეზეა და აი სწორედ აქ ჩნდება მთავარი განსხვავება. ეს იყო მაღალი კლასის MMA, ორი საოცარი ტექნიკური დარტყმის ოსტატი, რომლებიც ერთმანეთის სიცხარეში და ინტელექტში ეჯიბრებოდნენ. სწორედ ამიტომ ვამბობ, ეს ბრძოლა იყო ნამდვილ სასწავლო მასალა მათთვის, ვინც რეალურად ცდილობს MMA-ის სიღრმის გაგებას. წარმოიდგინე, როგორი რთულია ასეთ სისწრაფესა და მოძრაობაში ზუსტად დაინახო ყველაფერი. ფინტები, მანძილის კონტროლი, წონასწორობა. სირილ განი და ტომასპინალი აქ ერთმანეთს უყურებდნენ არა როგორც მძაფრ მეტოქეებს, არამედ როგორც ორი სარკე, რომელიც ერთმანეთის ტექნიკას ასახავდა. სირილ განი იყო საოცრად მზად. ის წინა ბრძოლებში ნაკლებად აფასებდნენ, თითქოს ჯონ ჯონსთან წაგება მისი რეპუტაცია მთლიანად გაანადგურა. მაგრამ ვინც რეალურად უყურებს MMA-ს, იცის, ეს ადამიანი სხვა დონეზეა. ნახე როგორ დგამდა ფეხს უკუსვრით და მაინც ახერხებდა მაღალ დარტყმებს წინა ფეხიდან. რამდენი მძიმე წონის მებრძოლე აკეთებს ამას? თითქმის არავინ. ტომასპინალი, რა თქმა უნდა, ძალიან ძლიერი დარტყმების მფლობელია, მაგრამ მისი მთავარი სისუსტე ყოველთვის იყო დაცვა.
ის არასდროს ყოფილა ზუსტად ის მებრძოლი, ვინც დარტყმის შემდეგ დაუყოვნებლივ პოზიციას დაიჭერს. უფრო ხშირად ის შეტევაზე მიდის, სწრაფად და აგრესიულად, თითქოს იცის, რომ ერთი დარტყმა საკმარისი იქნება. მაგრამ სირილ განის წინააღმდეგ ეს მიდგომა არ მუშაობს, რადგან ის მოძრაობს ისე მსუბუქად, თითქოს მსუბუქ წონაში იბრძოდეს. შეადარე ეს მომენტი სხვა ბრძოლებს, მაგალითად კერტის ბლეიდსი, რომელიც ტომის წინააღმდეგ ძალიან მთხილი იყო. მაინც ვერ შეძლო თავი აეცილებინა სწრაფი ჯაბისგან. ან სერგეი პავლოვიჩი, ძლიერი, მაგრამ საკმაოდ სტაციონარული. სირილი კი სხვა სამხაროდანაა. როცა ტომი უტევს, ის არ დგას ადგილზე. ის ლიტერალი მოძრაობს დარტყმის მიმართულებით. ამცირებს დარტყმის ძალას და გარბის ხაზიდან ისე, რომ ტომი ჰაერში ურტყამს. აი სწორედ ამ დროს იწყება ის, რაც ბევრს გამოხპარვია. სირილ განმა ამ ბრძოლაში აჩვენა, რომ მისი ფეხის მოძრაობა ესაა იარაღი, რომელსაც სხვა მძიმე წონაში უბრალოდ არავინ ფლობს. მას არ ჭირდება ძლიერი ბლოკი, იმიტომ რომ ის უბრალოდ არ არის იქ, სადაც დარტყმა მოდის. ესაა რეალური განსხვავება ტომ ასპინალთან შორის. ტომი აგებს ბრძოლას არასწორი პოზიციის გამო, სირილი კი იგებს სმარტად. ერთ მომენტში ტომი აშკარად ცდილობს იგივე ტაქტიკას, რაც სერგეი პავლოვიჩთან. სწრაფი შეტევა და კომბინაცია შუაში. მაგრამ სირილი იმ წამს ჯაბს აყენებს და პირდაპირ სახეში აჩერებს მას. ტომის თავი ოდნავ უკან იხრება, თვალები ეფარება და ჩანს, რომ ის აშკარად დაბნეულია. ეს ჯაბი იყო სირილის ხელწერა, სიზუსტე, სიჩქარე, კონტროლი. მაგრამ შემდეგ მოხდა ის, რაც ყველას დაამახსოვრდა. თვალში თითის ჩასმა. სირილ განმა ტომს პირდაპირ თვალებში შეუცურა ორივე თითი და ეს მომენტი შეცვალა ყველაფერი. აქ დაიწყო დიდი განხილვები ფანებს შორის. ტომი გადაიღალა? ტომმა დაანება თავი? მიღბედ უბრალოდ ვერ გაუძლო. მაგრამ ვინც ოდნავიც მაინც იცნობს ბრძოლას, იცის, ეს იდენტური შემთხვევა ნებისმიერი მებრძოლისთვის შეიძლება კატასტროფა იყოს. თვალის ტკივილი, მეხედველობის დაბინძურება, ეს არ არის ის, რასაც ნამდვილი მებრძოლი გამოლეხავს. მაგრამ სანამ ეს ეპიზოდი მოხდა, ბრძოლა იყო თითქმის თანაბარი. კი, სირილი ოდნავ უკეთესად გამოიყურებოდა, მაგრამ ტომაც ჰქონდა თავისი მომენტები. ორივე შთამბეჭდავად მოძრაობდა, მაგრამ ტომი მაინც გამოდიოდა უფრო უხეშად, უფრო პირდაპირ. თითქოს ცდილობდა ყველაფერი დაესრულებინა ერთი დარტყმით, ისა როგორც ჩვეულებრივ აკეთებს, მაგრამ სირილი არ აძლევდა ამ შანსს. თავარი კი ისა არის, რომ ეს ბრძოლა გვიჩვენებს, რომ ტომას პინალი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული პროდუქტი. მას სჭირდება მეტი გამოცდილება, მეტი დრო, რომ ისწავლოს დაცვა როგორც რეალური ჩემპიონი. როცა ასეთ სწრაფად ამოდიხარ, როგორც ტომი, ბევრ ფუნდამენტურ ასპექტს უბრალოდ გამოტოვებ. ის ისე მარტივად ფინიშისებს თავის მეტოქეებს, რომ დაცვაზე ფიქრის დრო არ აქვს. მაგრამ როცა წინ გიდგას ისეთი ტექნიკური სნაიპერი, როგორიც არის სირილ განი, იქ უკვე ერთი შეცდომაც ედბეტია. სწორედ ესაა MMA-ის სილამაზე. აქ ყოველი პატარა დეტალი გადამწყვეტი როლს თამაშობს. ერთი დარტყმის კუთხე, ერთი ნაბიჯის სიჩქარე, ერთი წამით გაკარგული ყურადღება და ბრძოლა სხვადასხვანაირად მიდის. ტომს ეს გამოცდილება აშკარად დააკლდა. მაინც მიუხედავად იმ ინციდენტის, მე ვიტყოდი, რომ ორივე გამარჯვებული გამოვიდა ამ საღამოდან. სირილმა დაამტკიცა, რომ ის არ არის დასრულებული პროდუქტი, რომ შეუძლია დაბრუნება და დაცვითი ტექნიკის სრულყოფილება. ტომმა კი აჩვენა, რომ შეუძლია გაუმკლავდეს ასეთ დონეს, რომ მზად არის სწავლას და გაუმჯობესებას. და აი რაც ყველაზე საინტერესოა, ამ ბრძოლამ რეალურად გააცოცხლა მძიმე წონის დივიზიონი. თუ ტომას პინალი უბრალოდ გაანადგურებდა სირილ განს პირველ რაუნდში, ყველაფერი დასრულებული იყო. აღარ იქნებოდა ინტრიგა, აღარ იქნებოდა ახალი მეტოქეები. მაგრამ ახლა ყველაფერი სხვანაირადაა. ჩვენ გვჭირდება რემატჩი. გულშემატკივრებიც ამას ელიან, მედიაც ამას ითხოვს. ახლა ეს დაპირისპირება რეალურად იქცა ისტორიად, რომელსაც გაგზელება სჭირდება. ახლა კი თვალს გადავავლოთ მომავალს. რა გზებით ვენც შეიძლება წავიდეს ტომას პინალი. პირველ რიგში, გასაგებია, რომ რემატჩი სირილ გაიანთან არის ლოგიკური და სინამდვილეში აუცილებელი. ორივე მხარე გაითავისა. ეს ბრძოლა არ იყო ბოლომდე გამოკვეთილი და დარჩა მუხტი, რომელიც მხოლოდ რემატჩით შეიძლება გათავისუფლდეს. სირილი დაამტკიცა, რომ შეუძლია სტრატეგიულად იმუშაოს და გაუმჯობესდეს. მისი მოძრაობა და დისტანციის კონტროლი არ არის უბრალოაო. ამიტომ რემატჩი, სადაც ტომი უფრო სქესობრივად წნავს და სირილი ისევ იმით დაიცავს, რასაც ახლა დაეუფლა, შეიძლება იყოს ძალიან მაღალი დონის თაობა. შემდეგი საინტერესო შესაძლებლობა არის ალექს პერეირა. პერეირა არის მებრძოლი, რომელსაც აქვს ძლიერი ჯაბი და კარგად მოქმედებს დისტანციაზე. ზუსტად ის თვისებები, რომლებიც სირილმაც გამოიყენა ტომის წინააღმდეგ. თუ ტომი გამოიყვანს უფრო მობილურ, თუნდაც ნაკლებად ბრუტალურ სტილს და დაამატებს ფეხებზე ცხად ტექნიკას, leg kicks,
პერეირასთან ბრძოლის ბედი შეიძლება გახდეს ამ პრობლემების ტესტი. პერეირა ტექნიკურად დახვეწილი კიკბოქსინგში და ეს არის სრულიად სხვა საჭიროება, ვიდრე ისეთი მეტოქეებზე როგორებიც არიან კერტის ბლეიძი ან ფრანსის მგანუ, სადაც ტომი უბრალოდ ძლიერი დარტყმებით და უზარმაზარი ფიზიკით იმარჯვებს. რაც შეეხება ჯონ ჯონს, ეს მითია, რომლის გარეშეც ყოველთვის ბევრი ლაპარაკია. თეორიულად, ჯონის ტექნიკა და კომპლექსური ოსტატობა ბევრისთვის პრობლემატური იქნება, მაგრამ თუ ჩვენ ვნახეთ ბოლოდროინდელი პროგრესი, სირილის თუ ტომის, მე ეს არ არის მარტივი ანალიზი MMA მათემატიკით. ჯონის შეიძლება კონდეს ვარიანტები, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მივიჩნიოთ ავტომატურად, რომ ის ყველაფერში უკეთესია. ჯონსთან ბრძოლა ტომისთვის იქნებოდა უმსხვილესი გამოცდა. იქნები თუ არა მზად ფუნდამენტურად შეცვალოს საბაზისო დაცვისა და მოძრაობის პრინციპები. მეორე მხარეს, ტომს კიდე აქვს გზა გასავლელი. არა მხოლოდ ტექნიკური, არამედ მენტალური და სპორტული. ტომი არის მებრძოლი, რომელსაც ერთი დარტყმით შეუძლია ყველაფერი გადაწყვიტოს, მაგრამ ახლა ცხადია, რომ საჭიროა ნუხვალური სამუშაო, სარკინიგლო დაცვა, თვარის დაზღვევა, eye-poke ინციდენტისგან დასასკვნელი და თანმიმდევრული გატესტვა იმაზე, შეუძლია თუ არა გაძლება უფრო მცნარ და ხანგრძლივ ბრძოლაში. თუ ტომი გაფართოებს თავის რეპერტუარს, ბოლოში სტრატეგიული დენთის ნაცვლად, დაამატებს ფეხებზე მუშაობას, დისტანციის წყვიან კონტროლს და სწავლას, ის გახდება უფრო სრულყოფილი ფიზიკური და ტაქტიკური პირობა. რაც შეეხება დივიზიას მთლიანად, ეს ბრძოლაა დაეხმარა მძიმე საწყისებს ახალი სუნთქვის მიცემაში. ახლა, როდესაც სირილი და ტომი ერთმანეთთან იბრძოლიან და არ სრუთულიან, სხვა სახელებიც იძენენ აქტუალობას. ალექს პერეირა იხილება როგორც შესაძლო მეტოქე, კერტის ბლეიძი და ფრანსის მგანუ ისე რჩებიან საფრთხეთ, ხოლო ახალგაზრდა სახეები, როგორებიც არიან ხამზად ჩიმაევი ან ისრაელ ადესანია, თუ პროცედურებით გადმოდიან შეუძლიათ ახალ ამბავს ჩართონ დივიზიაში. ამ მრავალფეროვნებით ეს სექტორი ახლა უფრო საინტერესოა, ვიდრე ეს იყო ერთი იდუმლილი ტომზე მოლაპარაკებითი ლამაზი გზის შემდეგ. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გულშემატკივარ უნდა დარჩეს ჩართული და რემაჩი სირილთან, ამ ბრძოლა პერეირასთან, ან თუნდაც შიდა კონტრაპუნქტი ჯონ ჯონსთან, ყველა ეს სცენარი ტოვებს ვირცეს ახალი მოთხრობისთვის. ეს კი პროცექტულია სპორტისთვის. ჩვენ არ უნდა ვნახოთ ერთ მნიშვნელოვანი დედაკაპიტალი, სადაც ყველაფერი ხდება ერთ დარტყმაზე და ერთ ტრანსფორმაციაზე. ახლა მაქვს იმედე, რომ ტომი წავასწორი გზით, ისწავლის გაცილებით მდგარი გახდება და იპოვის ბალანს მისი ბუნებრივი ძალასა და მოთხოვნილ ტექნიკას შორის. საბოლოოს მაყურებელს და ბრწყინვალე გულშემატკივარს უნდა უთხრა, არ უნდა გავაკეთოთ უცებადი დასკვნები. ტომი ასპინალი არ დასრულებულა, სირილ განი არ დასრულებულა. ჩვენ გვაქვს რაცაზე რემატჩი და მომავალი ბრძოლები გვიჩვენებენ. მძიმე წონა დაბრუნდა სცენაზე და ეს არის მოულოდნელი, მაგრამ სასიამოვნო ახალი დასაწყისი. ამიტომ დაველოდოთ არა მხოლოდ შინაარსს, არამედ ქმედებას, რადგან სწორედ ქმედება დაგვანახებს, ვინ მოინათლე პოზიტიურ ცვლილებაში და ვინ დარჩება იქ, სადაც იყო.